მგონია, რომ დედამიწაზე ყველაზე ბედნიერი. დაღამება გვაქვს, გაცენება გვაქვს. ვთვლიდი, რომ უნდა გვებრძოლა საუკეთესო ცხოვრებისთვის. დღეს ალექსანდრეს გარეშე ცხოვრება არ წარმოგიდგენია. სამი ოჯახი და სამი განსხვავებული ისტორია. უკვე რამდენიმე წელია ყველა მათგანისთვის 21 მარტი განსაკუთრებულ თარიღად იქცა. ყოველ წელს მზადარიან, რომ საზოგადოებას მთავარი სათქმელი, ჭრელი წინდებით ხელში შეახსენონ. მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს. ექვსი წლის ალექსანდრე კოტრიკაძეების ოჯახის ყველაზე ხმაურიანი წევრია. მშობლებმა დაუნის სინდრომის შესახებ ალექსანდრეს დაბადებიდან 10 დღის შემდეგ გენეტიკური ანალიზის გაკეთების შედეგად გაიგეს და დაიწყო ახალი ცხოვრება, რომელიც პირველ ეტაპს ერთდროულად ბევრი ემოციით, დიდი სიყვარულითა და ამავდროულად დიდი შიშით იყო სავსე. მეტაპობრივად, როცა ჩვენს გავერკვიეთ, როცა მივხვდით, რომ უბრალოდ უბედნიერესი მშობლები გავხდით და ალექსანდრე იყო არ ვიცი, ბედნიერების ნაპერწკალი და ეს პირველი ეტაპი იყო გადასალახი, სანამ ყველაფერში გავერკვიეთ. ახალბედა მშობლებმა გაურკვეველი ემოციები რამდენიმე დღეში დაივიწყეს და ალექსანდრესთვის შესაბამისი პროგრამების მოძიება დაიწყეს. პირველი ეტაპი იყო ადრეული განვითარების ცენტრი. ეხლა ჩავერთეთ რეაბილიტაციაში, ლოგოპედი ჩაერთო და სხვადასხვა თერაპევტები ჩაერთვნენ და ძალიან წინ მივდივართ, მოკლედ, ყოველდღიურად. დღეს უარყოფით ემოციებში დაკარგულ დროს ნანობენ და ფიქრობენ, რომ მათი ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე ალექსანდრესთან დიდი დროის გატარებაა. იმდენად საყვარელი იყო მისი პირველი წამიდან დაწყებული, ანუ რაღაცნაირი ძალიან მებრძოლი ბავშვია რა, ანუ ცხოვრებისეულად ძალიან მებრძოლია. გავიარეთ რაღაც რაღაც სირთულეები, მაგრამ ამ სირთულეებმა უფრო გაგვაძლიერა. სახლიდან ისე არ გამიშვებს, რომ მაგალითად აი მოდი მამიკა უნდა გააკაცო. მე ხომ ანუ ჩემთან ხო გამომშვიდობებას იმას იზავს და თუ დამავიწყდა ესე რომ თათას ვერ გამოვემშვიდობე, მოიყვანს გასასვლელთან კარებთან და ეტყვის, რომ დაიმშვიდობე და ისე გაუშვათ და მალე მოდი მამიკო. ალექსანდრეს დღე ყოველთვის დატვირთულია. ბევრ აქტივობაშია ჩართული და სხვადასხვა სათამაშოსაც უმეგობრდება. უყვარს ფეხბურთი, წიგნები, ცხოველები და ნივთები, რომლის დახმარებითაც თავისი გემოვნებით საკუთარ სამყაროს აშენებს. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მეგობრები უკვე აღარ ითვლიან ქრომოსომებს, არამხოლოდ ჩვენი. ალექსანდრეს არ უყვარს ძალიან უყურადღებობა. უნდა რომ სულ მის გვერდით ვიყოთ, ყველა ვინც ვართ ოჯახში, ყველას ყურადღებას ითხოვს და მოკლედ ვტრიალებთ ალექსანდრეს გარშემო. ზინაიდა დვალიშვილი უკვე მესამე წელია 21 ქრომოსომას დაუმეგობრდა. დაუნის სინდრომის შესახებ სამშობიაროში გაიგო. ოთხი შვილის დედას ეს დღეები ბუნდოვნად ახსოვს. გონებას მხოლოდ ემოციები და გაურკვეველი ფიქრები შემორჩა, რომელიც სხვადედების დახმარებით მალევე დაივიწყა. ერთადერთი რასაც ვაკეთებდი, ეს ბავშვი ჩემთვის განსაკუთრებულად იქცა, ვიდრე დავშოთ შოლბათ ადამიანი აჩენდა გიყვარს და შენ შვილი ხო მეტად რაღაცა სხვა ემოცია გამიჩნდა და საერთოდ არ ვიშორებდი ჩემ გვერდიდან აი ეს მყავდა რომ არაფიქრა რომ მე რაღაცას ვუწყებ მას თავი რომ არაფერი არ აწუხებს და ბავშვი არის საოცარი პოზიტიური მოსიყვარულე მალევე ჩაერთნენ ადრეული განვითარების ცენტრში. ზინაიდამ გადაწყვიტა, რომ დავით სიარული საბავშვო ბაღშიც დაეწყო, რათა ახალ მეგობრებთან ახალი ურთიერთობებით დრო საინტერესოდ გაეტარებინა. ისე იყო ამასთან ჩახუტებული, იქ რო თავხედავდი, რო თამაშობდა, იქ ეკონტაქტებოდა გოგოებს, ბიჭებს, ბავშვებს. ბევრი რამე ისწავლა ბაღში. ზინაიდას ყველაზე დიდი შიში სტიგმასთან ბრძოლა აღმოჩნდა. ფიქრობდა, რომ მასთან გამკლავება აუცილებლად მოუწევდა და ყველა გზას ეძებდა, რომ არ შეხვედროდა. ეს გზა დღეს იპოვა თუ არა არ იცის, თუმცა ბედნიერია, რომ სტერეოტიპები მათ ირგვლივ თავად დავითმა დაამსხვრია. ის რომ დაიძინებს, ვეტყვი პანდა, პანდა, ჩემი პანდა და მოვა და ჩამეხუტება პანდა არ ვიცი, საიდან იცი ტყმარი. ჩამეხუტება, მთელი ეს ერთმანეთის ენერგიის გაცოდა, სიტყვა გვაქვს და
აი ესეთ კბილად ვიძინებთ და რო ვიღვიძებ, აი ეს რო ჩამეხუტება და გამაგვეწოთ და დედი მეტყვის თავის საყვარელი ხმი. ძალიან მომწონს სახელის მზე, თვითონ მზე ბავშვი. ძალიან მომწონს ეს დღე, ნამდვილად მზე ბავშვების დღე არის, თუმცა ჩემთვის ყოველ დღე მზე არის ჩემს გულში და ჩემს ირგვლივ და რაღაცა სხვანაირ უხილავ რაღაც ენერგიას გამოსცემი იმ ჩახუტებაში, იმ გაღიმებაში. რასაც ვერ ხვდები ეს უბრალოდ ეს არის ესე თითოეულ ზოგადად ეს მზის ბავშვები არიან და ალბათ იქნება მაგიტომ ეძახიან მზის ბავშვებს. ავტობუსით სკოლაში მე ვიმესამები კლასელებს, მეგობრებს და მასწავლებლებს. მე მეწყვილებს გაკვეთილები, რუსმენ გაკვეთილებს სწავლობ. 2003 წელს ნანა ჩერქეზიშვილის ყველაზე დიდი ოცნება ახდა და გოგონას დედა გახდა. ექიმები დაჟინებით მოითხოვდნენ ბავშვის საავადმყოფოში დატოვებას და დედას არწმუნებდნენ, რომ ეს ოჯახისთვის საუკეთესო გადაწყვეტილება იქნებოდა. რაღაც ხმაურზე ბავშვის შეკრთა და დავრწმუნდი, რომ ბავშვს ექნებოდა სმენა. 2003 წელს მე წარმოდგენა არ ქონდა. ისიც არ ვიცოდი, აი ფოტოც არ ქონდა ნანახი, როგორი შეიძლებოდა ყოფილიყო. სამშობიაროდან სახლში დაბრუნებულმა დედაშვილმა ბევრი სასიამოვნო ემოციით ოჯახთან ერთად ახალი ცხოვრება დაიწყო. დღემდე მოვდივართ, ვიბრძვით აბსოლუტურად ყველაფერზე, იმედით და დარწმუნებული ვარ, რომ ბავშვს ყველაფერი გამოუვა. საბავშვო ბაღში ციცი ფსიქოლოგი კი ყავდათ, მაგრამ წარმოდგენა არ ქონდა ბავშვს, რა საჭიროებები ქონდა და როგორ უნდა მოქცეულიყო, როგორ უნდა ემუშავა. საათობით ვიჯექი და იმ ქალბატონს მე, ავიცი, უხსნიდი რა უნდა გაეკეთებინა მარიამისთვის. მარიამ ბერიკელაშვილი დაუნის სინდრომის მქონე ბავშვთა პროგრამებში არ ჩართულა. დედის დახმარებით საბავშვო ბაღშიც დადიოდა და სკოლის მოსწავლეც გახდა. ძალიან მომწონს ქართული ცეკვა, ქართული ტრადიცია და კულტურა. ყველაზე მეტად მიყვარს აჭარული, რაჭული, მთიულური და თავარი ცეკვა ქართული. წელს ვამთავრებ სკოლას. ჩემი გეგმებია, რომ ჯერ ბოლოსთან იმქონდეს მერე ბანკეტი, მერე გავაგზავნა სწავლა და ბოლოს ვიმუშავებ. მარიამთან ურთიერთობამ ოჯახის ყველა წევრი შეცვალა. ყველა გააძლიერა და ახლა ფიქრობენ, რომ არ არსებობს ის, რასაც ვერ შეძლებენ. თუ კი ეს მარიამის ჯანმრთელობასა და ბედნიერებას დასჭირდება. აი ამხელა სიყვარული, ამხელა სითბო და სამწე განსაკუთრებული ცხოვრები ცხოვრობ. თუნდაც ის რო სკოლაში შევიდა და ჩაულებრივი მოსწავლეას კითხვა ისწავლა, გიყვება, გაკვეთილს გიყვება და ეხლა უკვე 12 კლასს ამთავრებს. ეს არის ჩვენთვის აი ძალიან დიდი შრომის შედეგი. დაუნის სინდრომის საერთაშორისო დღე 21 მარტი 2011 წლიდან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ეგიდით დაწესდა. თარიღით საგანგებოდ შეირჩა, რადგან დაუნის სინდრომი 21 ქრომოსომის გასამები თვლინდება. წლევანდელი წინდები ბავშვების ნახატების მიხედვით არის შექმნილი. ეს არის ალექსანდრეს წინდა, გვაქვს კიდევ თეოს წინდა და ანას წინდა. აი ესეთ ლამაზი წინდები გვაქვს. მეტად თუ ნაკლებად 0-დან 6 წლამდე მოგვარებულია პრობლემა იმ ხრივ, რომ სრულიად არა, მაგრამ არსებობს ადრეული განათლების პროგრამა, სადაც ერთვებიან და დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები და მათ განვითარებაზე მუშაობენ სპეციალისტები. 7 წლის ზევით არაფერი აღარ არსებობს განმავითარებელი პროგრამა დაუნის სინდრომის მქონე მოზარდისთვის. და მათ ძალიან სჭირდებათ მხარდაჭერა, ამ სკოლის ამ არჩებიან. დაუნის სინდრომის ასოციაცია მესამე წელია მუშაობს პროგრამაზე, რომელიც 6 წლის ზემოთ მოზარდებსა და მათი უნარების განვითარებაზე იქნება მორგებული. ბევრი კერძო კომპანია დღეს დაუნის სინდრომის მქონე მოზარდთან თანამშრომლობის მზაობას გამოთქვამს.
სახელმწიფოს აქვს დასაქმების პროგრამა, მაგრამ ის გულისხმობს დასაქმებულისთვის თანხის გადახდას 3 თვის მანძილზე. Უმჯობესია ეს თანხა დაიხარჯოს მის მხარდამჭერზე, უშუალოდ დასაქმე კომპანიაში მომშავე ადამიანზე, რომელიც მიეხმარება თავისი მოვალეობის ათვისებაში. არ ყოფნის ფსიქოლოგი, სპეცპედაგოგი არ არის საჭირო რაოდენობის და საჭირო კვალიფიკაციის სკოლებში, რომლებიც შეძლებენ სრულყოფილად ჩართონ სასწავლო პროცესში დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები. საგანგებოდ 21 მარტისთვის ყოველ წელს მუშავდება მსოფლიო გზავნილი, რომლის ირგვლივაც ერთიანდებიან დაუნის სინდრომის მქონე ადამიანების საჭიროებაზე მორგებული ორგანიზაციები. 2022 წელს კი მთავარი გზავნილია ინკლუზია ნიშნავს. ინკლუზია ნიშნავს არა მარტო განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანის სრულფასოვან ინტეგრაციას გარემოში, ზოგადად ადამიანის უფლებას იცხოვროს თანასწორუფლებიან შვიდობიან გარემოში. იმისათვის, რომ დაუნის სინდრომის მქონე ბავშვები მათ თუ შექმნილ პროგრამაში ჩაერთონ, შესაბამისი დოკუმენტაციის წარდგენა საჭირო. თუმცა არსებობენ ოჯახები, რომლებსაც ლოდინი რამდენიმე წლის განმავლობაში უწევთ. ჯანდაცვის სამინისტროს გამოგზავნილ წერილობით პასუხში ვკითხულობთ, რომ პროგრამაში ჩარიცხვის მსურველებს მაძიებლების რეესტრი რიგითობის მიხედვით იღებს. უწყების განმარტებით ამ ეტაპზე ბავშვთა ადრეული განვითარების ხელშეწყობის ქვეპროგრამაში სულ 80 ბავშვია ჩართული. ინკლუზია ნიშნავს, მეგობრები არ ითვლიდნენ ქრომოსომებს. დაუნის სინდრომი ავადმყოფობა არ არის და ეს არის მდგომარეობა. ჩვენმა შვილებმა უნდა იცხოვრონ თბილ და სიყვარულით ცალსე ქვეყანაში. ყველაფერი იმაზე ბევრად კარგად ექნებათ, ვიდრე წარმოუდგენიათ. ყოველი წლის 21 მარტს მზის შვილები დედამიწას კიდევ უფრო ათბობენ და გვახსენებენ მთავარ გზავნილს. მეგობრები არ ითვლიან ქრომოსომებს.